რა უნდა ვიცოდეთ ცხოველებზე ქალაქგარეთ საგზაო მოძრაობისას? პირველი ღორი არის ცხოველი, რომელსაც არა აქვს არც მოხრუჭი და არც საჭე. ხმოვან სიგნალს არანაირი აზრი არა აქვს. როდესაც ის აირჩევს ტრაექტორიას, ვერაფერი ვერ აიძულებს შეცვალოს ის. ამიტომ არასდროს არ მოუაროთ მას წინიდან. უბრალოდ შეანელეთ ცვლა და მოუარეთ მას მხოლოდ უკნიდან. გზაზე ასევე შეგხვდებათ საქონელი და ვგულისხმობ ძროხას. გაბარიტების გამო მათ შეუძლიათ თითქმის მთელი გზის გადაკეტვა. და როდესაც შეეცდებით მის გვერდისავლას, მოერიდეთ მის რქას, რადგან მას ჩვევია თავის მოქნევა. მხოლოდ შორიდან მოკლე ხმოვანი სიგნალი მოქმედებს საქონელზე. და რა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ შენელება. ცხვრის ფარა მოქმედებს როგორც ერთიანი ორგანიზმი. საერთოდ არ გამოიყენოთ ხმოვანი სიგნალი და მოიმარაგეთ მოთმინება. ნუ ეცდებით მათ რიგებში შეჭრას. ამით ის ცხვარი იბნევა, იცვლის მიმართულებას და შედეგად ვიღებთ უფრო დიდხნიან დაბრკოლებას. ასევე ფრთხილად იყავით ცალკე მდგომ ცხვართან. როგორც კი შეამჩნევს, რომ ჩამორჩა, ის გაიქცევა ფარასკენ და შეიძლება აღმოჩნდეს თქვენი საბურავების ქვეშ. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო ცხოველი, რომელიც შეიძლება შეგხვდეთ გზაზე, არის ცხენი. არავითარ შემთხვევაში არ გამოიყენოთ ხმოვანი სიგნალი თუ არ გინდათ ერთი ცხენის ძალით მეტი სალონში, შეანელეთ და დაიცავით დისტანცია. ცხენი შეგამჩნევთ და თვითონ დატოვებს სავალ ნაწილს. დღეღამის ბნელ დროს ყველაზე დიდი ხიფათი უბრალოდ წევს და ისვენებს ასფალტზე. კამეჩის შეფერილობა ძალიან ემთხვევა ასფალტის ფერს. მისი საშუალო წონა კი ნახევარი ტონაა. მაღალ სიჩქარეზე მასთან დაჯახება უდრის ბეტონის კედელთან დაჯახებას. ალბათ ყველაზე ხშირი საგზაო შემთხვევების მონაწილე არის ძაღლი. მასთან შეჯახების თავიდან ასაცილებლად მძღოლები ხშირად აკეთებენ მკვეთრ მანევრებს, რითაც თავის თავსაც და საგზაო მოძრაობის სხვა მონაწილეებსაც აგდებენ საფრთხეში. მკვეთრად არ აიღოთ საჭე და უბრალოდ დაამოხრუჭეთ, რათა მაქსიმალურად შეამციროთ დარტყმის ძალა. იგივე ეხება კატებსაც. გახსოვდეთ, რომ მათ 9 სიცოცხლე აქვთ, თქვენ კი ერთი. აუცილებლად დაალაიქეთ და გაუზიარეთ მეგობრებს ეს ვიდეო.